მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 14 საათზე, მე ქეთი ქაშაკაშვილი ვარ. გამოშვებაში ნახავთ. Ინფიცირების 3948 ახალი შემთხვევა. COVID ინფიცირებულთა რაოდენობის მკვეთრი ზრდის ფონზე ექიმები დამატებითი შეზღუდვების აუცილებლობაზე საუბრობენ. Microsapinas organizatsiashi shejrisa da mzevlebis aqvanis braldebit dakavebuls akhvatis ghonis zebat patimroba sheepharda detalebi randomime tsutshi. Virusit inficirebulta raodenoba qovoldghiurad mzardia COVID-19-it gardatsulta statistika ukve 1000 gadatsda inficirebulta raodenobis mkvetri matebis fonze ekimebi damatebiti shezghudvebis autsileblobaze saubroben mati tkmit jandatsvis sektori ukve krizisis zghvarzia. Nusa Trapaidze gvertdeba pirdapir etershi nutsa rasatsxadeben ekimebi upro detalurat rom moqviqva. Medikosebi dges ambobe rom hospitaluri sektori uakhlovdeba kritikul zghvars da rom male klinikebis gadatvirtvis gamo shesadzula mdzime da kritikuli patsientebis hospitalizeba vegar moxerxdes. Medikosebis informatsii dges sakartveloshi samedicino datsasebulebebshi motavsebuli mokhalakeebis machvenebeli 35%-s sdeba mashi, rodesats sopliyos ganvitarebul kveqnebshi es machvenebeli maksimum 20%-s utoldeba. Spetsialistebi gveubnebian rom klinikebshi unda gantavsdnen kholod is patsientebi romolta mdgomareobats mdzimea esaqi but junk bodies მიწოდება და საზოგადოებას ბინაზე ან COVID ცენტრებში მკურნალობისკენ მოუწოდებენ. დღეს კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ ინფიცირებულთა მკვეთრი მატების ფონზე მნიშვნელოვანია დამატებითი შეზღუდვების შემოღება იმისთვის, რომ მაქსიმალურად შემცირდეს მობილობა, ასევე უკვე არსებული საპრევენციო რეგულაციებისა და ღონისძიების ზედმიწევნით დაცვა. საყურადღებო არის ის, რომ ჯერ კიდევ ვერ ვამბობთ, ეს არის პიკი თუ პიკი, ანუ შემდეგი მატება კიდევ წინ გვაქვს თუ არა, რაც რა თქმა უნდა იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად დავიცავთ იმ წესებს, რაც უნდა დავიცვათ, მათ შორის პირბადის გამოყენება. ამდენად ჩვენ ფიქრობთ, რომ ნოემბრის ბოლო რა თქმა უნდა იქნება ძალიან საყურადღებო, თუმცა პრევენციული ღონისძიებები შესაძლებელია გარკვეული სტაბილიზაცია, რომ თუნდაც ამ 4000-იან მაჩვენებელზე შევნარჩუნდეთ გარკვეული პერიოდი, 2-3 კვირას უმცირე მაინც დაჭირდება იმას, ვიდრე სტაბილიზაციის შემდეგ რაღაცა კლება შეიძლება მივიღოთ, მაგრამ ეს აუცილებლად იქნება იმ შემთხვევაში, თუ გამოვიყენებთ და დავიცავთ იმ წესებს, რაც ვიცით, რომ უნდა დავიცვათ და მათ შორის პირბადი არის აი კრიტიკული ფაქტორი, რაზედაც დღეს მთელი ევროპა პირველ ადგილზე აყენებს სწორედაც რომ პირბადის გამოყენებას, რადგან სხვანაირად ძალიან რთულია ამ ყველაფრის გადალახვა. ჩვენ შეუსაბამობა გვაქვს პაციენტების დაავადებული რაოდენობის პაციენტებს შორის, მძიმე და კრიტიკულ პაციენტებსა და რეანიმაციულ საწოლებს შორის, ბუნებრივად დგება, ასე ვთქვათ, ამ შემზღუდავი ღონისძიებების შემოღების უფლება, ესა აუცილებლობა. ერთადერთი მსოფლიოში ქვეყნები მსჯელობენ და დაობენ, ეს ადრე ხო არ ჯობდა, ხო არ გვიანდება, რასაკვირველია, ამაზე შეიძლება ვიდაოთ, მაგრამ ლოკდაუნი და შეზღუდვები გჭირდება თუ არა, აქ ეს არის უბრალოდ ობიექტური მოცემულობა. ეხა სხვანაირად სახელმწიფო ეხა სახლში ვერ დაელოდება ადამიანები, როდესაც ჯანგბადის გარეშე გარდაიცვლებიან. ხო, ამის დაშვება უბრალოდ არ შეიძლება. ამიტომ ჩვენ სამწუხაროდ ვუახლოვდებით ამ კრიტიკულ ზღვარს, იმიტომ რომ დღითი დღე, ასე ვთქვათ, პაციენტები ძალიან რთულდება მათი ჰოსპიტალში მოთავსება. ჩვენ გვესმის, რომ ჰოსპიტალური სექტორი ძალიან გადატვირთულია და ხშირად ადამიანები, ვთქვათ, არც თუ ისე აუცილებლობის შემთხვევაშიც კი ცდილობენ თავიანთი ახლობლები ახვედრო საავადმყოფოში და ეს ძალიან ცუდია. რეალურად საავადმყოფო კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, ეს ხაზგასმით ჭირდება მხოლოდ იმ ადამიანს, ვისაც საჭიროება ჟანგბადი, სხვა ყველა პაციენტი უნდა იყოს მხოლოდ ბინაზე, მაგრამ ასე ვთქვათ, ეს ძალიან რთულია. ჯერჯერობით საქართველოში 35%-ზე მეტი პაციენტი რჩება საავადმყოფოში, როდესაც მსოფლიოს ყველა განვითარებულ ქვეყანაში პაციენტების ჰოსპიტალიზაციის სიჩქარე 15-დან მაქსიმუმ 20%-ამდე. Medikosebi gvaptkhileben rom inficirebuli patsientebis ritsqvi gatsilebit metia vidre amas ofitsialuri statistika gvachvenebs, radgan mosakhleobis didnatsils khshirat virusuli infektsia mtsire simptomebit an saertot usimptomot gadaqs, tumtsa aris gadamdebi, amitom dges kritikulad mishnolovania vatarot pirbade da davitsvat distantsia rata kheli ar sheuqot davadebis gavtsalebas. ეს იყო ნუცა ტრაპაიძე. ახლა კი რაც შეეხება COVID სტატისტიკას, ინფიცირების 3948 ახალი შემთხვევა, 36 გარდაცვლილი და 3531 გამოჯანმრთელებული. ეს არის ბოლო 24 საათის COVID სტატისტიკა საქართველოში. ბოლო დღეღამის განმავლობაში ინფიცირების მაჩვენებელმა უკვე თბილისში 2000 გადააჭარბა. ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლენილია ვირუსით ინფიცირების 3948 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ქვეყანაში ვირუსის გავრცელებიდან დღემდე კი გამოვლენილი შემთხვევების ჯამური რაოდენობა შეადგენს 108680.
გამოჯამრთელებული ადამიანების ზრდის კუთხით დღესაც გრძელდება პოზიტიური დინამიკა და ბოლო 24 საათში გამოჯამრთელებულია 3531 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაზრდილია 99170 ადამიანამდე. სამწუხაროდ უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში გვაქვს გარდაცვალების შემთხვევებიც, გარდაცვლილია 36 პაციენტი, ხოლო ჯამური მაჩვენებელი გარდაცვალების შემთხვევების ქვეყანაში არის 1012. დღეს გამოვლენილი ინფიცირების 3948 ახალი შემთხვევიდან დედაქალაქისა და რეგიონების მიხედვით მაჩვენებლების შემდეგი სახით გამოიყურება. თბილისში გამოვლენილია 2157 ახალი დადასტურებული შემთხვევა, აჭარაში 417, იმერეთის რეგიონში 527, ქვემო ქართლში 190, შიდა ქართლში 127, გურიაში 78, სამეგრელოს ზემო სვანეთში 149, კახეთის რეგიონში 140, ცხეთამთიანეთში 99, სამცხე-ჯავახეთში 40, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 14 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა გახლავთ 18482. ინფექციური პათოლოგიისა და შიცის ცენტრის გენერალური დირექტორი განცხადებას ავრცელებს სახელწოდებით ჩვენთან ავსტრიაში. თენგიზ ცერცვაძე იმ ქართველი ექიმების კრიტიკას პასუხობს, რომლებიც საზღვარგარეთ საქმიანობენ და საქართველოში ჯანდაცვის სისტემის მუშაობა არ მოსწონთ. ცერცვაძის თქმით, შეიმჩნევა ტენდენცია, რომ ზოგიერთი ქართველი ექიმი თავს ვალდებულად თვლის ნეგატიურად წარმოაჩინოს საქართველოში მყოფი მედიკოსები და ხაზი გაუსვან, რომ მათთან ყველაფერი გაცილებით უკეთკეთდება. ამის საპასუხოდ კი ქვეყნის პირველ ინფექციონისტს მოყავს ევროპული ქვეყნების სტატისტიკა, მათ შორის სიკვდილიანობის მაჩვენებელი. რატომღაც შეიმჩნევა ტენდენცია, რომ საზღვარგარეთ მოღვაწე ზოგიერთი ქართველი ექიმი, საბედნიეროდ არა ყველა, თავს ვალდებულად თვლის, რომ საქართველოში COVID საწინააღმდეგო ღონისძიებების, მათ შორის COVID-19 პაციენტების კლინიკური მართვის შეფასებისას ნეგატიურად წარმოაჩინოს საქართველოს ჯანდაცვის სისტემის და ექიმების საქმიანობა და ხაზი გაუსვან, რომ მათთან ყველაფერი გაცილებით უფრო უკეთესად და მაღალ დონეზე კეთდება. ეს არის უკეთეს შემთხვევაში ტენდენციური დამოკიდებულება მათი მხრიდან, ხოლო უარე შემთხვევაში დიდი ტყუილი. საქართველო, რა თქმა უნდა, ახლოსაც ვერ მივა ეკონომიკური რესურსებით და ზოგადად ჯანდაცვის სისტემის სიძლიერით ევროპის და ამერიკის წამყვან ქვეყნებთან, მაგრამ მით უფრო დასაფასებელია, რომ სწორედ COVID პაციენტების კლინიკური მართვის სეგმენტში ბოლო დროს COVID შემთხვევების დრამატული ზრდის მიუხედავადაც კი საქართველო ერთეული გამონაკლისის გარდადებს ევროპის და ამერიკის თითქმის ყველა წამყვან ქვეყანაზე უკეთეს კლინიკურ მაჩვენებლებს. ეს არის ყველა დადასტურებულ COVID შემთხვევებს შორის სიკვდილიანობის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი პროცენტული მაჩვენებელი, 0.92% და 1 მილიონ მოსახლეზე გარდაცვლილთა ერთ-ერთი ყველაზე დაბალი რაოდენობა, 233. საგულისხმოა ის ფაქტი, რომ ევროპისა და ამერიკის წამყვანი ქვეყნების COVID-19-ის დარგის ლიდერები, თვით პროფესორ ენტონი ფაუჩის ჩათვლით, პრაქტიკულად ერთხმად მაღალ შეფასებას აძლევენ საქართველოში COVID-19-ის კლინიკური მართვის პროცესს. მაშინ, როდესაც იმავე ქვეყნებში მცხოვრები ქართველი ექიმები მხოლოდ ნაკლოვანებებს ხედავენ. ხომ ვერ ხვდებით რატომ? ვფიქრობ, ძნელი მისახვედრი არ არის. ოჯორიშვილის კლინიკის გენერალური დირექტორი მოსახლეობას მიმართავს სოციალურ ქსელში. დავით გადელია წერს, რომ ცოტა ხანში გაფრთხილებას აზრი აღარ ექნება და აუცილებელია საზოგადოებამ დაიცვას წესები. ის უკვე არსებულ კრიზისულ ვითარებაზე ლაპარაკობს და ამბობს, რომ კლინიკაში ვინმეს მოთავსების არანაირი რესურსი არ აქვს, რადგან სხვა შესაძლებლობა არ არსებობს. სამედიცინო დაწესებულებებმა დაივიწყეს დროებით სალიცენზიო პირობები და ერთ პალატაში 3-4 ინფიცირებულია მოთავსებული. ამის შემდეგი ეტაპი უკვე სპორტულ დარბაზებში საწოლებისა და ჟანგბადის ბალონების ჩადგმა, ისევე როგორც ეს მოხდა ევროპის ბევრ ქვეყანაში, წერს დავით გადელია. გადადეთ დაგეგმილი ყოველგვარი ხალხმრავალი თავკრილობა. არც ერთი პარტიის აქტიური მიმდევარი არ გახლავარ, მაგრამ ეს კი ვიცი, რომ ვერანაირი პოლიტიკური ამბიცია ვერ მივა ერის ფიზიკური გადარჩენის საკითხთან. ყოველგვარი ისტერიისა და პანიკის გარეშე ვიმოქმედოთ მშვიდად, რაციონალურად, და ნუ გავახარებთ გარეშე მტერს. მოერიდეთ ყოველგვარ ფართებს, სუფრებს, ქეიფებს, მაშინაც კი, როცა წინა დღეს გაიტესტეთ და უარყოფითი ამოგივიდათ. ეს არ ნიშნავს, რომ მეორე დღეს არ დაავადდებით. შეიკავეთ თავი მეგობრებთან, ნათესავებთან სიარულისგან. ძალიან რთული უცნაური თხოვნა მაქვს ყველასთან. ოჯახის წევრებთანაც კი დავით და დაიცავით ისინი თქვენგან. მასიური გადადებები სწორედ ოჯახის წევრებისგან და ერთად სუფრაზე ყოფნისას ხდება. საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობა იმედოვნებს და მოელის, რომ ყველა პარტია შეძლებს განსხოვებების გადალახვას, რათა პარლამენტის ყველა არჩეულმა წევრმა საარჩევნო პროცესის განსხოვებულად შეფასების მიუხედავად პარლამენტში თავისი ადგილი დაიკავოს. როგორც ქვეყანაში ევროკავშირის სახელმწიფოების მისიის ხელმძღვანელებთან კოორდინაციით გავრცელებულ ტექსტში არის აღნიშნული, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობა კლავად ასტურებს, რომ ხარს უჭერს საერთაშორისო დამკვირვებლების ერთობლივ განცხადებას, რომელიც პირველი ტურის შემდეგ გამოქვეყნდა. ახლა კი ელოდებიან ეუთო ოდირის საბოლოო ანგარიშს.
Цухилс გამოვთქვათ იმ უნდობლობასთან დაკავშირებით, რომელმაც საარჩევნო პროცესზე ზეგავლენა მოახდინა, ასევე იმის გამო, რომ მეორე ტურში ოპოზიციის კანდიდატებმა საპარლამენტო ადგილებისთვის ბრძოლაში მონაწილეობა არ მიიღეს. ევროკავშირი მტკიცედ უჭერს მხარს დემოკრატიულ პროცესებს და სამართლებრივი ჩარჩოების დაცვას. საქართველოს სჭირდება ქმედითი პარლამენტი, როგორც ცენტრალური ფორუმი პოლიტიკური დებატებისთვის, სადაც ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებ ჩვენი საერთო ვალდებულებების შესაბამისად ყველა პარტია რეფორმების გასატარებლად ერთად იმუშავებს. ამიტომ იმედი გვაქვს და მოველით, რომ ყველა პოლიტიკური პარტია შეძლებს მათ შორის არსებული განსხვავებების გადალახვას, რომ პარლამენტის ყველა არჩეულმა წევრმა, მიუხედავად მათი მხრიდან საარჩევნო პროცესის განსხვავებულად შეფასებისა, პარლამენტში თავისი ადგილი დაიკავოს. მოვუწოდე პარლამენტის წევრებს გამოიყენონ საქართველოს მოქალაქეების მიერ მათთვის მინიჭებული მანდატები, რომ განიხილონ მოუგვარებელი პოლიტიკური საკითხები და შექმნან უკეთესი საფუძველი მომავალი არჩევნებისთვის, ამბიციური საარჩევნო და სასამართლო რეფორმების გზით. Რას პასუხობს მოლაპარაკებების მესამე რაუნდის მოლოდინში მყოფი ოპოზიცია ევროკავშირის წარმომადგენლობას? სოფო ბერიძე გვერდდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. Ქეთი ოპოზიცია ამტკიცებს, რომ სწორედ იმიტომ, რომ ითვალისწინებენ საერთაშორისო საზოგადოების პოზიციას, ამიტომ სხედან მოლაპარაკების მაგიდასთან და ამიტომ არიან დიალოგის პროცესში ჩართული. ოპოზიცია ამბობს იმასაც, რომ ვინც არ უნდა მოუწოდოს საქართველოს, რა მნიშვნელობის საერთაშორისო პარტნიორიც არ უნდა იყოს ის, ასე უპირობოდ ოპოზიცია არ აპირებს, რომ საკანონმდებლო ორგანოში შევიდეს, რადგან როგორც თავად ამბობენ, მათ არ აქვთ ხელისუფლების მიმართ ნდობა. ამიტომ ახლა ელოდებიან მოლაპარაკების მესამე და ელოდებიან ქართული ოცნების საბოლოო პასუხს ამ ეტაპზე მხოლოდ ერთადერთ საკითხზე: როდის და რა პირობებით ჩატარდება ახალი არჩევნები? არც ერთი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი და არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია არ მოუწოდებს არასდროს ოპოზიციას, რომ არ შევიდეს პარლამენტში. ბუნებრივია ეს, ეს არის დიპლომატების ფუნქცია, თუმცა მეორე არის რამდენად ლეგიტიმური იყო ის არჩევნები, რომელიც ჩატარდა საქართველოში. ჩვენ ნახეთ, რომ პრაქტიკულად ყველა საერთაშორისო ანგარიში მითითებული იყო ძალიან მწვავედ იმ დარღვევების შესახებ, რომელსაც ადგილი ჰქონდა. ჩვენი მთავარი მოთხოვნა ისო ძალაშია, ჩვენ არ ვაპირებთ პარლამენტში შესვლას, ვიდრე არ დაინიშნება ახალი არჩევნები. ჩვენ, რა თქმა უნდა, დიდი პატივისცემით ვეპყრობით ამ კონკრეტულ განცხადებას, მაგრამ ამავე დროს ჩვენთვის არანაკლებად თუ უფრო მეტად არა მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოების და ამომრჩევლის განწყობა, დაკვეთა და ჩვენს ხელთ არსებული გაზომვადი მტკიცებულებები. დიალოგი ევროკავშირის და შეერთებულ შტატების შუამავლობით გაგრძელდება და ახლა ჯერი არის ქართულ ოცნებაზე და მთავრობაზე, რომ მოვიდნენ გონივრული კომპრომისით იმის შესახებ, თუ როგორ ჩატარდეს და როდის ჩატარდეს ისეთი არჩევნები, რომელიც ასახავს საზოგადოების ნებას. ვითვალისწინებთ ზუსტად საერთაშორისო პარტნიორების მოწოდებას და ამიტომ მზად ვართ დიალოგისთვის, ამიტომ მზად ვართ მოლაპარაკებებისთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვინც არ უნდა მოგვიწოდოს, მათ შორის ჩვენმა მეგობრებმა, დიდმა მეგობრებმა, პარტნიორებმა, მხარდამჭერებმა, რომ უპირობოდ პარლამენტში შედით და მერე ილაპარაკეთ რამეზე, ამაზე ოპოზიცია არ წავა, იმიტომ რომ არანაირი ნდობა არ აქვს ხელისუფლების. ქართული ხელისუფლება არის დამალული ამწოთას და ფაქტობრივად არაფერს არ საუბრობს. ანუ ეს კრიზისი გამოწვეულია ულაპარაკობით, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ მოაწყო. მათ ისე მიიყვანეს სიტუაცია მეორე ტურამდე, რომ პასუხები არ თქვეს ფიზიკურად, საკუთარი მოსაზრებები არ წარმოადგინეს მოლაპარაკების მაგიდაზე და ახლა ისევ ამ მოლაპარაკების მაგიდას ველოდებით. 31 ოქტომბერს ქართულმა ოცნებამ ქართულ ხალხს მოპარა არჩევანი, შესაბამისად პროცესები პარლამენტს მიღმა გადმოიტანა. ამიტომაც ერთადერთი შესაძლებლობა ახლა ამ ვითარების განსამუხტად არის ხელახალი არჩევნები. როდის გამართება ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის ელჩების მონაწილეობით მოლაპარაკებების მესამე რაუნდი, ეს ამ ეტაპზე უცნობია, თუმცა გასული კვირის ბოლოს მართველი პარტია ამბობდა, რომ მზად არიან ისაუბრონ ოპონენტებთან ყველაფერზე, გარდა იმისა, რომ მოხდეს ამომრჩევლის გადაწყვეტილების რევიზია. ევროკავშირმა გაავრცელა მორიგი განცხადება ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით და საქართველოს საერთაშორისო პარტნიორი მოუწოდებს პარლამენტის წევრებს გამოიყენონ საქართველოს მოქალაქეების მიერ მათთვის მინიჭებული მანდატები, განიხილონ მოუგვარებელი პოლიტიკური საკითხები და მომავალი არჩევნებისთვის შექმნან უკეთესი საფუძველი. მადლობა სოფო, ეს იყო სოფო ბერიძე.
Levan Berdzenishvili kartuli otsnebis mkhardamchereps samartskhvinos da natsiis avadmqop natsels utsodebs. Amis shesakhep Respublikuri partiis tsevrma mtavararhtan ganatskhada, rats shekhba molaparakebebis protses. Berdzenishvili ar aris dartsunebuli rom qvelaperis tsrafat gadatsqdeba. Me arvar am tualseisi kalian darzmune budi vas strafat gadats kleba kvelaperi me amave dros aramkonia ro chven mogvikhetseba parlamentis chashla me fikrob ro igis shedgeba da samartsmino 90 katsi da mati mkhardamcherebi kartveli khalkhis sintsvili qvela vins mkhari da uchida kartul otsnebas akhla aris samartsmino natsili chveni natsis avadmqopi natsili chveni natsis imto izina ivanishuma rat chaidina da rasats bodals akhla misi mtavari eksperti da pr asetvat specialisti radi obakhize visats es motsels is khalkhi jantsarzi ar aris amitom ak mato ფილოსოფლებაზე არა ლაპარაკი. ლაპარაკია ჩვენს თანამოქალაქეებს, რომელიც თავს იავადმყოფებენ, ვიძე უარესით არიან დაავადებული. Microsapinas organizatsiashi sheqrisa da mzevlebis aqvanis braldebit dakavebuls akhvatis ghonizdebat patimroba sheepharda datsvis mkharem mosamartles 1000 lariani girao shestavaza tumsa prokuraturam danashavlis ganmeorebis chadenisa da mimalvis saptxis gamo braldebulis patimrobashi darchena moitkhova. Sasamartlo protses dito qirimlishvili ashukebs. Datsvis mkhare mosamartlis gadatsqotilebas gaasachirebs amis shesakhe badokatma randomime tsotis in daadastura informatsia rogorc Georgi Chachu ambobs ar arsebobda Zurabashvilis patimrobashi datovebis saputzveli dges sakutari sitqit isargeblat tavat dakavebunats rogorc Zurabashvili ganmartavs mas undoda sotsialuri problemebis shesakheb sajarod esaobra da arkhonia aranairi daqachagebis motivi shesabamisat ik mqop pirebs sheezlo daetovebinat mikrosafinanso organizatsia da mas ar sheuzgudavs aravistvis gadaadgilebis upleba ჩემი პოზიცია რაც არის და ჩემი მოწონება რაც არის ესეც არის სამართლის დაცვა. სამართლიანობის დაცვა. თუ რომელიმე არ მეთანხმებით და უსამართლო გრამის მიხო, მაშინ შემიფარდეთ რაც გნებავდა. თუ თვლით რომ სამართლიანი მოვითხოვ მე ამას და სამართლიანობას ვიცავ, მაშინ რაც გული გიტანა თუ ისე მოიწევს. გასაჩივრება დღეს ალბათ თანხვა. ლევანი არავის არანაირი საფრთხეს არ შეუქმნიდა რო დაეტოვები პატიმრობის გარეშე, თუმცა ძალიან თვლი რომ ძალიან უსამართლო გადაწყვეტილება მიიღო სასამართლოს. მაგრამ როგორც კი შევიდა, მან დააფიქსირა ეგრევე, ნუ გეშინიათ. მე ვარ თქვენთვის, ვიბრძვი თქვენთვის და მან განუმარტა რომ საშიშროებას არ წარმოადგენდა მათთვის, რომ ხელყუმბარის ნაცვლად იყო სანთებელა. რაც შეეხება სახელმწიფო ბრალდებას, ის მოსამართლის გადაწყვეტილებას იზიარებს, პროკურორი განმარტავს, რომ დანიშნული არის ბრალდებულის მიმართ ფსიქოლოგიური ექსპერტიზა და მანამდე დაკავებულის თავისუფლებაში ყოფნა დაკავშირებული არის გარკვეულ რისკებთან. პროკურორი ასევე განმარტავს, რომ საქმეში წარმოდგენილი არის არაერთი მტკიცებულება, მათ შორის მოწმეთა ჩვენება და ვიდეო ჩანაწერები, რომლითაც დგინდება, რომ დაკავებულმა 17 პირი მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში მძევლად დაიყვანა. იყო საქმეზე ახალდანაშაული ჩადენის საფრთხე, იყო მტკიცებულების განადგურების საფრთხე, რაც გაიზარა სასამართლომ. ასევე მნიშვნელოვანი იყო ის გარემოება, რომ ბრალდებულის ჯანმრთელობის მდგომარეობის დადგენის მიზნით დანაშაული ჩადენის დროს, კონკრეტულად დანაშაული ჩადენის დროს, თუ როგორი ჯანმრთელობის მდგომარეობა ჰქონდა მას, ჩვენს მიერ დაინიშნა ფსიქიატრიული ექსპერტიზა, რომელიც დაადგენს როგორც დანაშაული ჩადენის დროს მის ჯანმრთელობის მდგომარეობას, ასევე იმ გარემოებას, ხომ არ წარმოადგენს იგი საფრთხეს საზოგადოებისაც და მომავალშიც ხომ არ არსებობს რაიმე სახის დანაშაულის ჩადენის შესაძლებლობა. შეგახსენებთ, რომ ლევან ზურაბაშვილი წერეთლის გამზირზე შეიჭრა მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში და მძევლად დაიყვანა 17 პირი. რამდენიმე საათიანი მოლაპარაკებების შემდეგ მან მძევლები ეტაპობრივად განთავისუფლა, სწორედ აღნიშნული მუხლით მიმდინარეობს გამოძიება, რაც 2-ან მეტი პირის მძევლად დაყვანას გულისხმობს. სასამართლოს ხდომის დეტალებზე დიტო ყირიმლიშვილი საუბრობდა. საგარეო საქმეთა სამინისტროში ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 51 რაუნდის მოსამზადებელი შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე მინისტრის მოადგილემ განაცხადა, რომ რუსეთის ფედერაცია და მისი საოკუპაციო რეჟიმები სამწუხაროდ აგრძელებენ ადამიანის უფლებების თემით მანიპულირებას და ჰუმანიტარული საკითხების პოლიტიზირებას. თავის მხრივ, თანათავმჯდომარეებმა შეშფოთება გამოთქვეს ბოლოს დროს ადგილზე გართულებული მდგომარეობის გამო და ხაზი გაუსვეს შექმნილი რთული ვითარების გადაჭრის აუცილებლობას.
განსაკუთრებით ხაზი გაესვა ადგილზე არსებულ მძიმე უსაფრთხოების გარემოს და იქ არსებულ ვითარებას ადამიანის უფლებათა თვალსაზრისით. საქართველოს დელეგაციამ გამოყო განსაკუთრებით პირველ რიგში ეს დაკავებების საკითხი, ასევე ის ეწოლა, რომელიც ხორციელდება მთლიანად იქ არსებულ მოსახლეობაზე, თუმცა არის რამდენიმე შემთხვევა, როდესაც განსაკუთრებული ზეწოლის ქვეშ არიან კონკრეტული ადამიანები. სამწუხაროდ ჩვენ მთელი ამ წლის განმავლობაში ჰქონდა შემთხვევები, რომელიც ასევე დასრულდა ლეტალურად. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შემდგომი რაუნდი გაიმართება და იქნება კონკრეტული შედეგები. განსაკუთრებით გვაქვს მოლოდინი, რომ იქნება შესაძლებელი სრულად აღდგეს ეგრეთ წოდებული IPRM-ის შეხვედრები. დღეს გიორგობა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა გიორგის ბორბალზე წამების დღეს აღნიშნავს. ყველა მოქმედ ეკლესია მონასტერში სადღესასწაულო წირვა ჩატარდა. სამების საკათედრო ტაძარში წირვა პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიომ ჩაატარა. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია გიორგობას წელიწადში ორჯერ აღნიშნავს, 6 მაის წმინდანის აღსრულების დღეს და 23 ნოემბერს მისი ბორბალზე წამების დღეს. გილოცავ დღევანდელ დღეს. დღეს არის წმინდა გიორგის, დიდმოწამე გიორგის ხსენება, რომელიც არის ჩვენი ერისთვის განსაკუთრებულად საყვარელი წმინდანი. გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევას, დალოცვას ეგვეციოს ჩვენ და სრულიად საქართველოს მისი ლოცვა-კურთხევა. ზუსტად ამ დღეს იკურთხა ყოვლადწმიდა სამების სახელობის საკათედრო ტაძარი, რომელსაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. ეს დიდებული და შესანიშნავი ტაძარი იკურთხა და მე მინდა დიდი სიყვარულით თქვენთან ერთად მიულოცოთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს ეს დღე. მისთვის წმინდა გიორგი იმდენად საყვარელია, რომ აი ამ დღეს აკურთხა ეს შესანიშნავი ტაძარი და ჩვენ მადლობა უთხრა დღეს მის უწმინდესობას. გილოცავთ მრავალს დაგასწროთ ღმერთმა და შეგვეციოს წმინდა გიორგი მისი ძალით, მისი მფარველობით. ღმერთმა ბევრი მოგცეს გამარჯვებას და სიხარულს. გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით თავდაცვის ძალების სამხედრო მოსამსახურეებს ახალი აღთქმის მინიატურული წიგნები გადაეცათ. წიგნები საქართველოს თავდაცვის მინისტრის ინიციატივით დაიბეჭდა. მინიატურული ახალი აღთქმა საველე პირობებზეა მორგებული და მას ქართული ჯარის შესახებ პატრიარქის სიტყვა უძღვის. ჩავატარეთ საღვთო ლიტურგია, დაილოცა ჩვენი ჯარი და ამავე დროს ჩვენი მინისტრის ინიციატივით სახარების ოთხთავი, რომელიც დაიბეჭდა, იქნა დარიგებული. ეს ოთხთავი განსაკუთრებული იმითი არის, რომ არის მაქსიმალურად თავსებადი სამხედრო ცხოვრების წესისათვის. იწყება სამხედრო ფიცით, რაც ყველას გვახსენებს ჩვენს უფლებამოსილებას. სენაკში მეორე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე ჩატარდა წმინდა გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებული წირვა ლოცვა, რომელსაც ესწრებოდა პირველი შემადგენლობა. მე მინდა თავდაცვის ზალებს უსურო წმინდა გიორგის მფარველობა. განხორციელდა საქართველოს თავდაცვის მინისტრის ძალიან კარგი ინიციატივა, რაც ეხებოდა მინი ბროშურებს ახალი აღთქმასთან დაკავშირებით, რომელიც არის ძალიან პრაქტიკული სამხედრო მოსამსახურეთათვის, როგორც საველე, ასევე ნებისმიერ პირობებში. ახლა კი რა ხდება მსოფლიოში COVID-19-ის ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა? მსოფლიოში 59 მილიონს გასცდა, აქედან გამოჯამრთელებულია 40 მილიონ 800 000 ადამიანი, გარდაცვლილთა რაოდენობა კი 1 400 000-ს აღწევს. კორონავირუსის გავრცელების მასშტაბით მსოფლიოში პირველ ადგილზე კვლავ ამერიკის შეერთებული შტატებია, სადაც ბოლო დღე-ღამეში COVID-19-ის 127 000 ახალი შემთხვევა აღირიცხა და ჯამში ინფიცირებულთა რაოდენობა 12 მილიონ ნახევარს აჭარბებს. 9 მილიონზე მეტი ინფიცირებული მეორე ადგილზეა ინდოეთი, 6 მილიონზე მეტი შემთხვევით ბრაზილია, 2 მილიონ 140 000 ინფიცირებულით კი საფრანგეთი მეოთხე ადგილს იკავებს. პანდემიის მეორე ტალღა განსაკუთრებით მწვავედ უტევს ევროპის კონტინენტს, სადაც ჯამში 15 მილიონ ნახევარზე მეტი COVID ინფიცირებულია.
Oxford's University is vaccine coronavirus is in the 70% of the Swiss-Zurnal of Samishes, a Britain eliminates near a bismirchat arabolim, school must have been Nikravish, the Gipsian at Kami. Company Pfizer is at the Moderna's vaccine episode, whose Hutmet percent and Epictian of Bastan Shedarabit, Oxford's vaccine at Chamorcheba, Tumsa is got silabit, EAP, Nebada, Missy Shena, what's Bura to Promarte, Amitom, Oxford's Kurava, Rebigan, Martaman, Mati vaccine upon the Mestan Brzola, she minds Nishnolo and Rolls Shias Rulefs. America შეერთებულ შტატებში COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინაცია შესაძლოა 11 დეკემბრიდან დაიწყოს, ამის შესახებ ამერიკის ვაქცინის განვითარების ფედერალური პროგრამის ხელმძღვანელმა განაცხადა. შეერთებული შტატების სურსათისა და მედიკამენტების ადმინისტრაციის ექსპერტები ვაქცინების დამტკიცების საკითხის განსახილველად 8 დეკემბრიდან 10 დეკემბრის ჩათვლით შეიკრიბებიან. შეერთებული შტატების პრეზიდენტი მომავალი სახელმწიფო მდივნის კანდიდატის ვინაობას ხვალდა ასახელებს, სავარაუდოდ ის ბაიდენის დიდი ხნის მეგობარი და თანამოაზრე ენტონი ბლინკენი იქნება, რომელიც გლობალური ალიანსების დამცველის სახელით არის ცნობილი. ჯო ბაიდენის გეგმების შესახებ ინფორმაცია ბლუმბერგმა, ნიუ-იორკ ტაიმსმა და კიდევ რამდენიმე გავლენიანმა მედია ორგანიზაციამ გაავრცელა. ენტონი ბლინკენი ობამას ადმინისტრაციაში ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში მრჩევლის მოადგილედ მუშაობდა. Колумбияში ყავის პლანტაციაში ინციდენტს 8 ადამიანი ემსხვერპლა გამოძიების პირველადი ვერსიით, ისინი ნარკოტრაფიკის ქსელთან იყვნენ დაკავშირებული. ქვეყნის მასშტაბით ბოლო წლებში ნარკოკარტელების ღიად დაპირისპირებას შედეგად მასობრივი მკვლელობის გახშირება მოყვა. კოლუმბია ამ დრომდე კოკაინის უმთავრეს მწარმოებლად მიიჩნევა მსოფლიოში. Საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი დღეს მართლმსაჯულების წინაშე წარდგება, ნიკოლა სარკოზ ბრალიადება კორუფციულ გარეგებებსა და გავლენის ბოროტად გამოყენებაში. Კერძოდ საუბარია საქმეზე, რომლის თანახმად მან მოსამართლეს კარიერულ წინსვლაში დახმარება შესთავაზა სხვადასხვა საქმის მიმდინარე გამოძიებაზე საიდუმლო ინფორმაციის გადაცემის სანაცვლოდ. Სარკოზი ბრალდებებს უარყოფს და მას უსაფუძვლოს უწოდებს საქმე იმ სატელეფონო ჩანაწერების გამოძიების შემდეგ აღიძრა, სადაც მომარ კადაფის მიერ სარკოზის კამპანიის დაფინანსებაზე იყო საუბარი. Trois jours pour gagner. Საფრანგეთის დედაქალაქში საშობაო სეზონი ოფიციალურად გაიხსნა, საახალწლო დეკორაციები და განათებები პარიზის მთავარ გამზირზე წითლად გუშინ გვიან ღამით აანთეს. ღონისძიება კორონავირუსული პანდემიიდან გამომდინარე ხალხმრავალი არ ყოფილა, მაგრამ პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. საახალწლო განათება თანხლე პირებთან ერთად პარიზის მერმა ან იდალგომ ჩართო. მისი თქმით, ყველაფრის მიუხედავად, პარიზი ყოველთვის ქალაქი დღესასწაული იქნება. Vous allez qui est à la fois triste parce que on a vraiment envie de revoir cette nuit les illuminations ქრონიკა 14 საათზე დასრულებულია დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსჩიზე ჩვენ კეთერში დაბრუნდებით ზუსტად 16 საათზე დროებით.